დია დღეს თუნდაც ძალიან საინტერესო ადამიანი და ოფიციალურად წარგადგენთ ქალბატონი გურან დაჭელიძე არის ჰუმანიტარულ და სოციალურ მეცნიერებათა სკოლის აფილირებული პროფესორი ეს ერთი მე ევროპის ცოდნეობის საბაკალავრო საგანმანათლებლო პროგრამების საბაკალავრო პროგრამის ხელმძღვანელი შემდეგი არის კავკასიის უნივერსიტეტის ევროკავშირის ჟან მონეს პროექტის ევროპული სწავლების სამკუთხედის ექსპერტი და კოორდინატორი ჩავისუნთქავ და გავაგრძელებ ხარისხის განვითარების ცენტრის უმაღლესი საგანმანათლებლო პროგრამების აკრედიტაციის საბჭოს წევრი მაგრამ ეს ოფიციალურ მხარეს ჩემო ძვირფასებო მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი მინდა ეხა ბოლოში გითხრათ რომ მე მქონდა ბედნიერება გარკვეულ პერიოდში მე თანამშრომლა ქალბატონ გურანდასთან და აი რაც დამრჩა მეხსიერებაში და მინდა გითხრათ რომ აი ჩემთვის ადამიანში ყველაზე მნიშვნელოვანია რომ ის არის ადამიანი რომელსაც სულ უყვარს სიახლეები, სულ არის ფუსფუსა და სულ შრომობს და ყველაზე კარგი რაც არის და მნიშვნელოვანი საგანმანათლებლო სფეროში რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ძალიან უყვარს ახალგაზრდები და ახალგაზრდებთან ურთიერთობა. აი ეს მინდოდა მეთქვა. დანარჩენი ახლა მომიდრია თქვენთვის ეს ეთერი, დაგითმობთ ასპარეზს და აბა თქვენ იცით, მოკლედ ჩაერთეთ ბავშვებო მოგიწოდებთ, ჩაერთოთ აქტიურად და ქალბატონ გურანდა აბა თქვენ იცით ახლა, მოკლედ მოგესალმებით პირველ რიგში ჯერ ახალგაზრდებს მივესალმები, იმიტომ ეს ყველაფერი მათთვის არის და ირმა ესე მოგმართავ ქალბატონის გარეშე, იმიტომ რომ მე ასე ვთქვათ, ეს ჩემ მადლობით მინდა დავიწყო, იმიტომ რომ ქალბატონმა ირმამ ძალიან სამართლიანად აღნიშნა, რომ მეც რაღაც პერიოდი მუშაობდი სკოლაში, რაღაც გარკვეული ნოსტალგია მაქვს სკოლასთან მიმართებაში, მიუხედავად იმისა, რომ სკოლის შემდგომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა მოდის ჩვენთან და მათ შორის თქვენი სკოლის საუკეთესო კურსდამთავრებულები და მე განსაკუთრებულად მინდა ვთქვა და მათ შორის ჩვენი ევროპის ცოდნეობის პროგრამის დამთავრებული გახლავთ ერთ-ერთი საუკეთესო მარია მერაბიშვილი IBMT-ების კურსდამთავრებული და ეს ჩვენთვის ძალიან საამაყოა ნამდვილად და აი ჩემთვის ეს ნოსტალგია ზოგადად სკოლასთან ურთიერთობის, აი დღეს ქალბატონმა ირმამ რამდენადმე შეავსო და თქვენც ძალიან დიდ ფუფუნებაში ხართ, რომ ასეთი ქალბატონი ირმა გყავთ, რომ რეალურად აი ეს ხიდი რაც უნდა არსებობდეს ზოგადად უმაღლეს სასწავლებელსა და სკოლას შორის, აი ეს ხიდი ძალიან მყარად არის, ასე ვთქვათ, და მე ვფიქრობ, რომ ეს ჩვენ კიდევ ძალიან ბევრ საინტერესო პროექტს გაგვაკეთებინებს. და ჩაგერთვით ეს კავკასიის უნივერსიტეტის ძალიან დიდი პლუსია, რომ ესე მყარად ვიდგას გვერდში. ამისთვის დიდი მადლობა მერიკოსაც, ყველას აბსოლუტურად ნუ ამ შემთხვევაში ნუ აი გურანდაში აღარ ჩაგერთვით. მე გეტყვით მადლობას ამისთვის. ახლა რაც შეეხება ჩვენს შეხვედრას ზოგადად, ხომ? პირველ რიგში ჯანმრთელობას გისურვებ. თემა ისეთია ევროპა და COVID-19, რომ ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენი შეხვედრა ჯანმრთელობით უნდა დავიწყოთ, მაგრამ დღეს ალბათ განსაკუთრებულად და მიუხედავად აი იმ ემოციური სტრესისა, რომელიც ჩვენ ყველას ჰქონდა დაწყებული მიმდინარე წლის დაწყებიდან, ხომ? ნუ უკვე თებერვლიდან, 26 თებერვლიდან, როცა პირველი შემთხვევა დაფიქსირდა ჩვენს ქვეყანაში და ზოგადად თითოეული ჩვენგანის ცხოვრება შეიცვალა, ხო? აი მიუხედავად ამისა, მე მაინც გადავწყვიტე, რომ პოზიტიური ნოტისკენ წამეყვანოთ დღევანდელი ჩვენი შეხვედრა და მაინც მომავალზე უკეთეს პირობებზე და პოზიტივზე გვეფიქრა. ზოგადად, როდესაც გავიაზრე, რაზე უნდა მესაუბრა თქვენთან, აი COVID-19-თან და ევროპასთან მიმართებაში, აღმოვაჩინე, რომ ძალიან ბევრი სეგმენტია, რაზეც შეიძლება ისაუბრო. თუმცა ამას ძალიან ბევრი დრო სჭირდება და თუ რაღაცა ინტერესი გვექნება, ასე ვთქვათ, ამ თემატიკასთან მიმართებაში, ჩვენ შეიძლება მერე სეგმენტურად ჩავშალოთ და რაღაცა ციკლიც კი გავაკეთოთ პატარა ბლიც შეხვედრების, მაგრამ მე დღეს ალბათ უფრო ზოგადად ვისაუბრებ, უფრო ასე ვთქვათ, შემოვიფარგლები როგორი რეაგირება გააკეთა ევროპა COVID-19-თან მიმართებაში და რასაკვირველია არ მინდა უყურადღებოდ დავტოვო, ასე ვთქვათ, საქართველოს და ევროკავშირის ურთიერთობა COVID-19-ის პირობებში, იმიტომ რომ ევროპა მე პირადად კიდევ უფრო სხვაგვარად დავინახე აი ამ პანდემიის პირობებში, როდესაც მან კიდევ ერთხელ გამოუწოდა თავისი დახმარების ხელი მეზობლებს და მათ შორის საქართველოსაც. ამიტომ აი ამ ნაწილზე შევეცდები, რომ მცირეოდენი მაინც მოგახსენოთ. ნუ პირველი დავიწყებ იქიდან, რომ დამეთანხმება ქალბატონი ირმა, რომ ყოველთვის გვაქვს რაღაცა გამოწვევები. ნებისმიერ დროს აქვს თავისი გამოწვევა და როგორც ისტორიული წყაროები გვეუბნებიან, საუკუნეში ერთხელ მსოფლიოს მოევლინება რაღაცა ჭირი, რაღაცა ეპიდემია, რომელიც ჩვენთვის არის აბსოლუტურად უცხო და რომელთა წინააღმდეგ ბრძოლა ხდება მერე მთელი კაცობრიობის გამაერთიანებელი.
მე მაინც უახლესი ისტორიის ირგვლივ ვიტრიალებ და 1918 წლიდან დავიწყებ, როცა ყველამ ძალიან კარგად იცით, გავრცელდა პირველი ომის დასრულების შემდგომ აი ცნობილი ესპანური გრიპი, ანუ ისპანკას რომ უწოდებდნენ და ზოგადად აი ეს ისპანკა რეალურად ძალიან ახალი იყო მაშინ მსოფლიოსათვის, საზოგადოებამ არც იცოდა რა დაავადებასთან ჰქონდათ საქმე და მე როცა გადავხედე ზოგადად ისტორიაში ჩვენ ამას ვასწავლით, ასე ვთქვათ, ჩვენ სტუდენტებს, მაგრამ როდესაც გადავხედე ისპანკის წარმოშობის ისტორიას, იქაც ფრინველის გრიპი ფიგურირებს, იქაც რაღაცას ფრინველის გრიპის მუტაცია ფიგურირებს და სამწუხაროდ დღეს, როდესაც ჩვენ ასე ვართ მობილიზებული COVID-19-ის წინააღმდეგ საბრძოლველად, 1918 წელს ამის შესაძლებლობა მსოფლიოს არ ქონდა და სტატისტიკური მონაცემები რომ ავიღოთ, ორჯერ უფრო მეტი ადამიანი გარდაიცვალა ისპანკით, ვიდრე პირველ მსოფლიო ომში. და ნახეთ, კითხვა დაისვა და ეს არის ძალიან საინტერესო კითხვა, რა უფრო მნიშვნელოვანი იყო ბუნებრივი კატაკლიზმებით მოვლენილი გასაჭირი კაცობრიობისათვის თუ სახელმწიფოთა ამბიციების ფონზე მოვლენილი უზარმაზარი გაჭირვება. იცით, მე პირადად არჩევანის გაკეთება ძალიან გამიჭირდებოდა აი ამ ორ საკითხს შორის, იმიტომ რომ ძალიან ძნელია ბრძოლა ბუნებრივ კატაკლიზმებთანაც და ძალიან ძნელია ბრძოლა სახელმწიფოთა ამბიციების საფუძველზე შექმნილ კონფლიქტურ სიტუაციებთანაც. თუმცა ორივე შემთხვევაში ჩვენ გვმართებს ძალიან დიდი ყურადღება და აი მე მინდა ეს ორი საკითხი დავაკავშირო ახლა ერთმანეთს და გითხრათ რომ ნებისმიერ შემთხვევაში ეს იქნება ისპანკა თუ ეს იქნება COVID-19 ჩვენ გვინდა თანამედროვე მოდერნიზირებული დემოკრატიული უსაფრთხო მსოფლიო და ევროპა სწორედ არის სწორედაც რომ აი ამ უსაფრთხო მსოფლიოს ნაწილი და მე რომ მკითხოთ მე უფრო მეტსაც ვიტყოდი რომ მსოფლიო უსაფრთხოება მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ზოგადად შექმნეს ევროპულმა სახელმწიფოებმა იმ თანამშრომლობის ძიებით, რომელსაც უკან უნდა გადაეწია მათ შორის არსებული ყველა ტიპის წინააღმდეგობა და ეკონომიკური დაახლოების ფონზე შეექმნათ საყოველთაო კეთილდღეობის, ასე ვთქვათ, სახელმწიფოთა გაერთიანება. ეხლა მე მინდა გითხრათ, რომ ზოგადად პანდემიის გამოცხადებამ 2020 წელს ხომ გაამძაფრა ის მებათაღელვა, რომელიც კაცობრიობას გააჩნდა ეპიდემიებთან მიმართებაში. თუმცა, მოდით პირდაპირ ვთქვათ, რომ 1918 წლიდან მოყოლებული ჩვენ ვისწავლეთ ეპიდემიების მართვა, ხომ? ვისწავლეთ სხვადასხვა კვლევის საფუძველზე, სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ანალიზების გამოგონების საფუძველზე. ზოგადად მეცნიერება წავიდა ძალიან წინ და ამან რეალურად მოგვცა იმის შესაძლებლობა, რომ ჩვენ მსგავსი, ასე ვთქვათ, მსგავსად შეშინებული არ შევხვედროდით COVID-19-ს და გაცილებით უფრო კარგად მოგვეხდინა საკუთარი ძალების მობილიზება. მე დღეს ქალბატონ ირმას ვეუბნებოდი, რომ სლაიდებს არ გავაკეთებ მეთქი და რაღაცნაირად ოფიციალურ ხასიათს არ მივცემ მეთქი ჩვენ შეხვედრას, იმიტომ რომ ბავშვებს ყოველთვის არაოფიციალურ გარემოში, არაფორმალურ გარემოში უფრო უყვართ ხოლმე მუშაობა და ეს ერთი მომენტი, მაგრამ მეორე აი ერთი სლაიდი, რომელზეც ასე ვთქვათ, ერთი ასე ვთქვათ, ცხრილი, რომელიც მე შემხვდა, ასე ვთქვათ, აი ამ თქვენი შეხვედრის მომზადების კონტექსტში, ეს იყო სტატისტიკური მაჩვენებლები დღეს, აი ერთი კვირის წინანდელი მონაცემები იყო ზუსტად 23 სექტემბრისთვის, რა მდგომარეობა ჰქონდა ევროპაში. ეს იმდენად სტრესული და იმდენად დამამძიმებელი აღმოჩნდა ჩემთვის, რომ ვიფიქრე ამას გვერდზე გადავდებ მეთქი, მაგრამ მე მაინც მინდა ეს ძიმე სტატისტიკა გამოვიყენო იმისათვის, რომ თქვენ დაგანახოთ, რომ აი ამ უმძიმეს პირობებში, როცა ესპანეთი არის პირველ ადგილზე და 700,000-ზე მეტი შემთხვევაა დაავადების, გარდაცვლილები 32,000-მდე. შემდეგ მოდის საფრანგეთი 527,000, შემდეგ მოდის დიდი ბრიტანეთი 429,000 და ასე შემდეგ. აი ამ უმძიმესი გამოწვევის ფონზე მე მაინც მინდოდა ასე ვთქვათ, დამენახებინა, რომ ევროპამ ზად აღმოჩნდა იმისათვის, რომ აი ამ უდიდეს პანდემიას გაუწიოს გარკვეული წინააღმდეგობა. თქვენ ევროკავშირის საიტი რომ აიღოთ, ძალიან ფართოდ ნახავთ, ფართოდ გაშლილად დაინახავთ, რა ხდება დღეს ევროპაში, ცალკეულ ევროპის ქვეყნებში, როგორია ამ ქვეყნებში სამედიცინო
სამსახურების მობილიზება, როგორია შესაბამისად, ასე ვთქვათ, ექიმების მობილიზება, როგორ პასუხობს სახელმწიფო სამედიცინო დარგის მოთხოვნებს და ასე შემდეგ და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ არა სახელმწიფო ხელისუფლების მხარდაჭერა, უშუალოდ ექიმები თავისი პროფესიონალიზმით რასაკვირველია, მხოლოდ ვერაფერს ვერ გახდებოდნენ, მიუხედავად იმისა, რომ პირველ რიგში ჩვენ პროფესიონალური სამედიცინო სამსახური გვჭირდება და დღეს მით უმეტეს რთული აღმოჩნდა აი ამ პირობებში მუშაობა, იმიტომ რომ ერთის მხრივ გლობალიზაცია, მეორეს მხრივ საზღვრების გახსნილობა, ხო? მოგზაურობის შესაძლებლობების გამარტივება სულ უფრო და უფრო მეტად ამძაფრებდა ევროპაში არსებულ ვითარებას. არა მარტო ევროპელებისთვის, არამედ იმ ქვეყნებისთვისაც, რომლისთვისაც სულ ახლახანს გახდა ევროპა ხელმისაწვდომი და რეალურად ამან რამდენადმე კიდევ უფრო მეტად დაგვაახლოვა, მაგრამ ეს დაახლოების კონტექსტი იმდენად ასე ვთქვათ აღმოჩნდა closed, აი უფრო თითქოს და ჩახუტებულები ვიყავით ერთმანეთთან და უცებ აღმოჩნდით ისევ და ისევ სხვადასხვა სამყაროში. ევროპამ დაკეტა თავის საზღვრები, საქართველომ დაკეტა თავისი საზღვრები, მაგრამ რა მინდა ვთქვა, რომ ამითი საზღვარი თანამშრომლობის და ინტეგრირების ჩვენი ევროპასთან ნამდვილად არ დახურულა და ამის შესახებ ცოტათი ქვემოთ მოგახსენებ და მით უმეტეს ასე ვთქვათ, როდესაც ევროპამ დაიწყო არსებული პრობლემის მოგვარებისათვის მის ხელთ არსებული ყველა ბერკეტის ჰარმონიზაცია და შესაბამისად, ასე ვთქვათ, შემოგთავაზა კოორდინირებული პასუხი და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი არსებულ გამოწვევასთან მიმართებაში, ბუნებრივია, რომ ალბათ ევროპას კიდევ ერთხელ უნდა დავუკრათ ტაში. და კიდევ ერთი, ევროპას ყველაზე მეტად ახლა უჭირს. აი მე რასაც ვუყურებ მე-20 საუკუნის ევროპის ისტორიას და ბევრი მიმუშავია ამ პერიოდზე, ბევრი რამ ვიცი ევროპის ქვეყნების ისტორიიდან, მე მაინც გონია, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოწვევა და მიუხედავად იმისა, რომ ამ ყველაზე დიდი გამოწვევის ფონზე ის არ გვტოვებს, ის კვლავაც აგრძელებს ზრუნვას არა მარტო ევროკავშირის წევრი სახელმწიფოებში ამ პრობლემის მოგვარებაზე, არამედ მის სამეზობლო, ასე ვთქვათ, პოლიტიკაში შემავალ სახელმწიფოებზე რეალურად კიდევ ერთხელ დაგვანახებს, რომ ჩვენ მხარს ვუჭერთ დემოკრატიას, მხარს ვუჭერთ თანამშრომლობას, კანონის უზენაესობას და მხარს ვუჭერთ უსაფრთხო, ასე ვთქვათ, სისტემას, რომელიც არის ჩვენთან მშვიდობის გარანტია. ეხლა მინდა გითხრათ, რომ ზოგადად ჯანდაცვის სისტემის ჩართულობა გახდა ევროპის უპირველესი ამოცანა, ხო? და ერთია, რომ თავად ევროპული ჯანდაცვის სისტემა და მეორე მე ამ თემასთან მიმართებაში ნამდვილად ვერავული გვერდს ქართველ ექიმებს, რომლებიც ევროპაში საქმიანობენ, რომლებიც ევროპაში ცხოვრობენ და რომლებმაც თავიანთი ძალიან პროფესიული სიტყვა თქვეს ევროპაში აი ამ დაავადების მკურნალობის პროცესში. ეხლა ევროკომისია როდესაც მე ვსაუბრობ ეხლა აი ევროპა და COVID-19, მე მინდა ყველამ ძალიან კარგად გავიაზროთ ერთი რამ. ევროპას ჩვენ ამ წუთას არ ვუყურებთ როგორც კონტინენტს, ევროპას არ ვუყურებთ როგორც ცალკეულ სახელმწიფოებს. ევროპას ჩვენ ვუყურებთ როგორც ევროგაერთიანებას, ევროპის კავშირს, რომელიც ზრუნავს მასში შემავალ ყველა წევრ სახელმწიფოზე. ამიტომ ჩემო კარგებო და ჩემო ძვირფასებო, მე მინდა სწორედ აქედან, ასე ვთქვათ, გამოვიდე და აქედან, ასე ვთქვათ, გამომდინარე ვთქვა, რომ პირველი ნაბიჯი, რომელიც გადადგა ევროკომისიამ, ეს იყო ზოგადად, ასე ვთქვათ, მზადყოფნა იმისათვის, რომ ეღიარებინათ საზოგადოებრივი ჯანდაცვის სფეროს თანამშრომლების გამოცდილება. მაქსიმალურად შეეწყოთ ხელი საზოგადოებრივი ჯანდაცვის სფეროში დასაქმებული ადამიანებისათვის და ზოგადად ისინი ჩაერთოთ ეფექტური გადაწყვეტილების მიღებაში. აი ნახეთ, სად არის ევროპა, ევროპის მთელი მუღამი, მთელი პეწი თუ შეიძლება ასე ითქვას, რომ პროფესიონალი ადამიანების ჩართულობით უნდა იქნას მიღებული კონკრეტული გადაწყვეტილება ამა თუ იმ სფეროსთან მიმართებაში. ანუ ეს არ არის ის, რომ ჩვენ ასე გვჭირდება და დღეს ასე უნდა მივიღოთ. აქ საუბარი იყო იმაზე, რომ გადაწყვეტილება უნდა იყოს მიღებული შესაბამისად ექიმების, საზოგადოებრივი
ჯანდაცვის სფეროს მუშაკების ჩართულობით და შესაბამისად უნდა მოხდეს ფინანსების და ყველა სხვა საჭირო რესურსის ადეკვატური თუ შეიძლება ითქვას მობილიზება ევროპის წინაშე მდგარი პრობლემის გადასაწყვეტად და ზოგადად დაგეგმა, მზადყოფნა შემდგომში უკვე აი ამ დაავადების ასე ვთქვათ პრევენციის მიზნით სწორედაც რომ უნდა მომხდარიყო ექიმების ჩართულობით. ეხლა მე მინდა გითხრათ, რომ ევროპამ შეიმუშავა ძალიან სერიოზული, ასე ვთქვათ, გეგმა იმასთან მიმართებაში, თუ როგორ უნდა, ასე ვთქვათ, მართოს აი ეს COVID-19 და პირველი, რაც იყო მთავარი და მნიშვნელოვანი, რაც გამოიკვეთა, აი ესე Team Europe, ესეთი სახელწოდება ჰქონდა დოკუმენტ, სადაც ანგარიში იყო წარმოდგენილი, რას აკეთებს ევროპა ზოგადად იმისათვის, რომ მოახდინოს ბრძოლა COVID-19-ის წინააღმდეგ. ერთი რამ მინდა ვთქვა, ეს ჩემი შეხედულებაა და რაღაცა ქართულ ფოლკლორთანაც მინდა გავავლო რაღაცა გარკვეული პარალელი. გახსოვთ ალბათ ქართული საგალობელია ბატონებო მოუოხეთ, იცით? და აი წითელა ბატონებს რო პატივს ცემენ და ნებისმიერი ბატონები რო პატივსაცემია, ხო? აი ჩვენს ფოლკლორულ წარმოდგენაში. მე პირადად ასე ვუყურებ COVID-19-საც. COVID-19-საც ჭირდება მოწიწება, COVID-19-საც ჭირდება მოფერება. იმისათვის რომ ჩვენ სწორ გზაზე დავდგეთ და სწორად ვიპოვოთ გამოსავალი, სად არის, ასე ვთქვათ, გასაღები იმისათვის რომ ჩვენ დავიბრუნოთ ჯანმრთელი ევროპა და ჯანმრთელი მსოფლიო და პირველი, აი სწორედაც აი გაერთიანება, რაღაც მე პირადად ევროპაში დავინახე ძალიან ისეთი ფაქიზი გაერთიანება ამ ვირუსის ირგვლივ, მიუხედავად იმისა, რომ ის ძალიან ვერაგია და პრინციპში ყველას ძალიან გვეშინია, ხომ ასეა? ყველა ვუფრთხილდებით, ასე ვთქვათ, ვიცავთ იმ რეგულაციას, რასაც გვთავაზობს ხელისუფლება, რასაც გვთავაზობს ჩვენი დაწესებულებები. აი ხა მე პირბადე არ მიკეთია, იმიტომ რომ ონლაინ გვაქვს შეხვედრა, თორე ჩვენი ნებისმიერი გადაადგილება შენობაში ხდება პირბადით. ყველანაირი პირობაა იმისათვის, რომ ასე ვთქვათ, დავიცვათ ეს ასე ვთქვათ რეგულაციები და აი ჩემი დამოკიდებულება ესეთი მოწიწებითი და არა განრისხებული პირდაპირ ვიტყვი, ვიგზენი სწორედაც რომ ევროპის ევროკომისიის დამოკიდებულებაში COVID-19-ის ასე ვთქვათ ირგვლივ არსებული პრობლემების გადაწყვეტაზე. მთავარი რაც იყო წამოყენებული, ეს იყო კოორდინირებული პროცესების, ასე ვთქვათ, განხორციელება, კოორდინირებული პროცესების განვითარება და აქ მთავარი გახლავთ ის, რომ საუბარი არის მრავალმხრივ რეაგირებაზე. და ნახეთ, ევროპა ცდილობს ახალი კონტაქტების გამოძებნას სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციასთან, თუნდაც იგივე გაერთიანებული ერების ორგანიზაციასთან, თუნდაც საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებთან, ევროპის დიდ სახელმწიფოებთან და ზოგადად, ასე ვთქვათ, პარტნიორ ქვეყნებთან მიმართებაში ის აყენებს გარკვეულ ინიციატივებს, ასე ვთქვათ, COVID-19-ის მოგვარების მიზნით. ისევ და ისევ მივდივართ ფინანსებთან, ხო? ძალიან საინტერესოა. აი ეს კოორდინირებული მოქმედება ზოგადად და შესაბამისად სწორი გადაწყვეტილების მიღება აი ამ, ასე ვთქვათ, პრობლემის წინააღმდეგ ბრძოლასთან მიმართებაში შეუძლებელია ფინანსების გარეშე და მოდით პირდაპირ გეტყვით, რომ ევროპამ ჯანმრთელობის კრიზისზე დაუყოვნებლივი რეაგირების თვალსაზრისით ბიუჯეტიდან გამოყო დაახლოებით 531 მილიონი ევრო. ეს საკმაოდ დიდი ციფრია, რომელიც ზოგადად უნდა მოხმარებოდა, ასე ვთქვათ, ჯანდაცვის სისტემაში არსებული პრობლემების გადაწყვეტას COVID-19-თან მიმართებაში, ეს იქნებოდა სამედიცინო აპარატურა და ასე შემდეგ. არსებითი მნიშვნელობა ეხლა ამას არ აქვს, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ დაახლოებით 3.12 ასე ვთქვათ მილიარდი ევრო გამოიყო ჯანმრთელობის წყლის და სანიტარული სისტემების, ასე ვთქვათ, გაძლიერების თვალსაზრისით და აი ამ სისტემაში გარკვეულწილად უსაფრთხოების დაცვის თვალსაზრისით და რაც ძალიან საინტერესოა. ევროპას ჰქონდა და ევროკავშირს ჰქონდა არამოკლევადიანი ხედვა აი ამ პროცესების წინააღმდეგ რაღაცა გარკვეული ნაბიჯების გადადგმისა. არამედ მას აქვს გრძელვადიანი, ასე ვთქვათ, ხედვაც იმისა, თუ რა უნდა გააკეთოს შემდგომში და ნახეთ, ხაზგასმით მინდა ვთქვა, რომ პანდემიას აუცილებლად მოყვება სოციალურ-ეკონომიკური შედეგები და ევროპის კავშირმა
აი ამ სოციალურ-ეკონომიკური შედეგების აღმოფხვის მიზნით გამოყო დაახლოებით 15 მილიარდი евро. და პირდაპირ გეტყვით, რომ აქ არ იგულისხმება მარტო ევროკავშირში შემავალი სახელმწიფოები, აქ იგულისხმებიან ის სახელმწიფოები, რომლებიც არიან ევროკავშირის სამეზობლო პოლიტიკაში, აღმოსავლეთ პარტნიორობის პოლიტიკაში და შესაბამისად, ასე ვთქვათ, არიან იმყოფებიან მასთან ასოცირების ხელშეკრულების, ასე ვთქვათ, ეტაპზე. ეხლა ნახეთ, როგორი უნდა იყოს განაწილების ლოგიკა. აქაც ნახეთ თანაზომიერობის, ასე ვთქვათ, თანაფარდობის პრინციპი არის ძალიან მთავარი და თქვენ მერე როდესაც ასე ვთქვათ, დაინტერესდებით საერთაშორისო ურთიერთობებით, თუნდაც ევროპის ცოდნეობით, ჩვენ არაჩვეულებრივი პროგრამა გვაქვს უნივერსიტეტში, ევროპის ცოდნეობის საბაკალავრო პროგრამა, რომელიც კომპლექსურად სწავლობს ევროპის რეგიონს და ძალიან რთულია საერთაშორისო კონტექსტის განსაზღვრა, თუ არ იცი კარგად რეგიონალური პოლიტიკა. ამიტომ აი ჩვენი სტუდენტები ძალიან ბევრი ეუფლებიან აი რეგიონალურ პოლიტიკას, რომელიც არის გასაღები უკვე შემდგომი საერთაშორისო ურთიერთობების კონტექსტის გარკვევისა და თქვენს თუ სურვილი გექნებათ, რასაკვირველია, ძალიან დიდი სიამოვნებით მიგიღებთ და დიდი სიამოვნებით შეგასწავლით რა არის ევროპა და აი როდესაც თქვენ უკვე მერე ისწავლით რა არის ევროპა, ხო? ეს არის, ასე ვთქვათ, თანასწორობა პირველ რიგში სახელმწიფოთა შორის, ადამიანებს შორის და როდესაც შენ გინდა გახდე ევროპის კავშირის წევრი სახელმწიფო, გქონდეს მაქსიმალურად დაახლოებული ურთიერთობები ევროპის კავშირთან, იმიტომ რომ შენს გინდა დემოკრატიზაცია, შენს გინდა კანონის უზენაესობა, შენს გინდა ადამიანის უფლებების დაცვა, შენს გინდა უსაფრთხო გარემოში ცხოვრება, ხო? აი თქვენი გნახავთ, რომ ამისთვის სახელმწიფოებმა ძალიან ბევრი უნდა გააკეთონ. და ნახეთ, რაც მეც გააკეთებ იმისთვის, რომ მეტად მოახდინო ევროპული ფასეულობების ინტეგრირება შენში და შენს საზოგადოებაში, ხო? მით მეტად გიწვდის დახმარების ხელს ევროპა. დახმარებაში თქვენ ნუ იგულისხმებთ მხოლოდ და მხოლოდ იმას, რომ ფინანსები უნდა გამოგიგზავნოთ. არა, ამ ფინანსებით მან უნდა გვასწავლოს, ამ ფინანსებით მან რეფორმები უნდა გაგვატარებინოს და უკვე მე ჩვენი მაღალი ცნობიერების საფუძველზე განვახორციელოთ ახალი ტიპის ევროპული სახელმწიფოს მშენებლობა. და აი სწორედ აი ამ გამოყოფილი თანხების გაყოფაზე ვსაუბრობდი, მე ცოტა ლირიული გადახვევა გავაკეთე, უფრო გასაგები რომ ყოფილიყო თქვენთვის ეს ყველაფერი. ნახეთ, განაწილების პრინციპი როგორი იქნება სახელმწიფოთა შორის. თუ დიდი ვარ სახელმწიფო, ყველაზე ბევრ რაოდენობას მივიღებ? არა, ფაქტობრივად პარტნიორი სახელმწიფოების საჭიროებების ლოგიკა იქნება ამაში ჩადებული. ანუ რომელ სახელმწიფოს რა სჭირდება, რა რაოდენობით და ასე შემდეგ ეს იქნება გათვალისწინებული და რასაკვირველია, მასთან თანამშრომლობაში და მასთან კოორდინირებაში მყოფი ყველა სახელმწიფო შესაბამისად მიიღებს მისთვის საჭირო, ასე ვთქვათ, მისთვის საჭირო დახმარებას. ეხლა ნახეთ, საჭიროა ეს დაფინანსება იმისთვის, რომ მოხდეს სწორი დიაგნოსტირება, მოხდეს მკურნალობის ერთობლივი განვითარება და შესაბამისად მოხდეს უნივერსალურად, რაც ჩვენ ძალიან გვინდა ყველას, აი ამ ვაქცინის შემუშავება კორონავირუსის წინააღმდეგ. ზოგადად, ასე ვთქვათ, ეს არის ძირითადი პრიორიტეტი, რაზე უნდა გადანაწილდეს ეს თანხები, მაგრამ თუ ჩვენ გადავხედავთ აი ამ გამოყოფილი თანხების განაწილებას, მე ყველას შესახებ ნამდვილად არ მოგახსენებთ, მაგრამ ჩვენ ვიმყოფებით ვართ სამეზობლო პოლიტიკის ნაწილი, სამეზობლო პოლიტიკიდან გავხდით აღმოსავლეთ პარტნიორობის ნაწილი, შემდგომ უკვე ასოცირების შეთანხმებას მოვაწერეთ ხელი ევროპასთან, ევროკავშირთან და ბუნებრივია, რომ ჩვენთვის საინტერესოა ის, ასე ვთქვათ, საგრანტო ლოგიკა, რომელიც სამეზობლოსთან მიმართებაში შეიმუშავა ევროპის კავშირმა და დაახლოებით, ასე ვთქვათ, 39% საერთო თანხისა, ეს არის 5.3 მილიარდი евро გამოიყოფა სამეზობლო ქვეყნებზე. თუმცა მე აქვე გეტყვით, რომ ევროკავშირს არ დავიწყებია საჰარის სამხრეთით მდებარე ევროპა, დასავლეთი ბალკანეთი და თურქეთი, აზია, წყნარი ოკეანე და ასე შემდეგ და ამ ქვეყნებმაც მიიღო მისგან შესაბამისი დახმარებები. ეხლა მინდა გითხრათ, რომ ასე ვთქვათ,
გარდა იმისა, რომ ევროკავშირმა თავისი შესაძლებლობები, თავისი პოტენციალი გამოიყენა ამ პრობლემების გადაწყვეტის კონტექსტში. ძალიან აქტიურად ამოიყენა გვერდში ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი და შესაბამისად ყველა ის ფინანსური პირობა, რომელიც გაწერილი იყო აი ამ COVID-19-ის წინააღმდეგ ბრძოლის თვალსაზრისით, იქნა ასე ვთქვათ ევროკავშირის მხრიდან დასაბუთებული და აი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ასე ვთქვათ, აი ეს ევროპული პრიორიტეტები, რომელიც აი Team of Europe, რომელიც მე ვახსენე, დღეს უკვე შესაბამისად თითოეული პარტნიორი ქვეყნისათვის არის რამდენადმე ხელმისაწვდომი. მოდით მე დაუბრუნდები ისევ და ისევ საქართველოს თემას და მაშინ რახან აი ამ ფინანსებზე და კოორდინირებულ მოქმედებაზე ჩამოვარდა საუბარი, ხო? ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მრავალფეროვნებაში ჭეშმარიტი ევროპული ერთიანობის მისაღწევად საერთო მომავლის შექმნისათვის ჩვენ ერთობლივად უნდა ვიმოქმედოთ. თქვენ იცით ალბათ ევროკავშირის სლოგანი, ხო? ერთიანობა მრავალფეროვნებაშია, ხო? და მრავალფეროვნება ერთიანობაშია. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ასე ვთქვათ, ყოველთვის იყო სკეპტიკური დამოკიდებულება და ეხლაც არსებობს ეს სკეპტიციზმი, რომ როგორ შეიძლება ამდენი ერთად იყოს გაერთიანებული და ასე ვთქვათ, არ ხდებოდეს, ასე ვთქვათ, მათი გარკვეულწილად ცივილიზაციური კოდის დაკნინება, მაგრამ ევროპის გაერთიანება სწორედ ამ ერთიანი ცივილიზაციური კოდის საფუძველზე შეიქმნა, მაგრამ არავინ არაფერს არ აკრინებს, არავის არ აკრინებს, პირიქით, ასე ვთქვათ, ხდება შენი ეროვნული ფასეულობების, ასე ვთქვათ, ადაპტირება იმ ფასეულობასთან, რაც არის ადამიანის უფლება, კანონის უზენაესობა და მე მგონი არ შევცდები თუ ვიტყვი და კიდევ ერთხელ დავასაბუთებ იმ ჭეშმარიტებას, რომ ჩვენ ერთ-ერთი პირველები ვიყავით, როდესაც დემოკრატიის შენებლობა დაიწყეთ 1918 წელს, როცა პირველი დემოკრატიული რესპუბლიკა გამოვაცხადეთ და ამიტომ ეს ფასეულობები ძალიან ჩვენია და პრინციპში ახალი არაფერი გვიპოვია, ჩვენ უბრალოდ საბჭოთა 70 წლიანი, ასე ვთქვათ, ბატონობის შემდგომ დავიბრუნეთ აი ამ ფასეულობებში ჩვენთვის შემოტანის უფლება და აი სწორედაც ამ მრავალფეროვნებაში არსებულ ერთიანობაში, რომ ყველამ დაიმკვიდროს თავისი ადგილი, ბუნებრივია რომ საჭიროა კოორდინირებული მოქმედება და შესაბამისად, ასე ვთქვათ, ჩვენც აი ამ კოორდინირებული მოქმედების ნაწილი გავხდით. როდესაც პანდემიის დროს ჩვენ ყველანი აღმოჩნდით კარანტინში, თქვენი არ ვიცი, მაგრამ მე მთელ დროს ვატარებდი კომპიუტერთან, იმიტომ რომ ვიყავით დისტანციურ სწავლებაზე გადასულები და დღეს რომ Zoom-ი და Teams-ი ყველამ ვიცით, მაშინ ესე არ იყო. ჩვენ დღეს რომ გვითხრეს, იცი, ხვალ ლექცია უნდა ჩაატარო Zoom-ში ან Teams-ში, მთელი ღამე გავათენეთ იმისთვის, რომ მეორე დილას 9 საათზე ხარვეზის გარეშე ჩაგვეტარებინა შეხვედრა სტუდენტებთან და არაჩვეულებრივად წარიმართა ეს პროცესი. ნამდვილად ვიტყვი ამას უნივერსიტეტის სასახელოდ და მთელ დროს ვატარებდი, დაახლოებით 20 საათს ვატარებდი კომპიუტერში. შეიძლება წარმოუდგენლად მოგეჩვენოთ, მაგრამ ესეთი ემოციური ადამიანი ვარ, რომელსაც მინდა რომ ყველა გამოწვევას გავუმკლავდე და ძალიან დიდ დროს ვუთმობდი ძალიან ბევრი რამის წაკითხვას კორონავირუსთან და ზოგადად სახელმწიფოების ურთიერთმიმართებასთან დაკავშირებით აი ამ კორონავირუსთან ბრძოლის წინააღმდეგ და გადავაწყდი ერთ ძალიან საინტერესო ინტერვიუს, რომელსაც იძლეოდა ევროკავშირის ელჩი საქართველოში ბატონი ჰერცელი. და ის ამბობდა, რომ ის ბედნიერია, რომ აი ამ პანდემიის ჟამს საქართველოში მოუწია ცხოვრება, იმდენად აღფრთოვანებული იყო საზოგადოების მობილიზებით, ხელისუფლების მობილიზებით, საზოგადოებრივი ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ გაწეული მუშაობით და შესაბამისად ძალიან დადებითად შეაფასა ვთქვათ ჩვენ მიერ გაწეული სამუშაო. და აი ამ პირობებში ნახეთ ევროპის კავშირმა, მე სტატისტიკურ მონაცემებს მოვიყვან ახლა, ევროპის კავშირმა გურანტა ძალიან დიდი ბოდიში, მე მგონი 10 წუთში დასრულდება ლექცია. მე დავამთავრებ ამერიკო ეხლავე აი 3 არა, ანუ თუ მოსწავლეებს თუ უნდა ხელახლა ჩავრთოთ, უბრალოდ დაეწერა 10 წუთი და ჩადრო 40 წუთიანია სულ. ბატონო, მე ხა სტატისტიკას ვიტყვი, რაღაც შევაჯამე, მე ვიცი 9 საათი მქონდა და ზუსტად ახლა შესრულდება ეს 9 საათი, კი ბატონო. ეს იგი ყველაზე მეტი დახმარება, ასე ვთქვათ, მივიღეთ სამხრეთ კავკასიის ქვეყნებს შორის საქართველომ, მაგალითად, შესაბამისად, თუ სომხეთმა მიიღო 92 მილიონი ევრო, აზერბაიჯანმა
14 მილიონი евро, საქართველო მიიღო 183, ასე ვთქვათ, 183 მილიონი евро. უბრალოდ არ შემეშალოს ახლა უფრო დაახლოებით ეს არის, დიახ, საქართველო მიიღებს 183 მილიონ ევროს. ახლა ამჯერად ეს ყველაფერი ერთად კი არ წამოვა ჩვენ შემთხვევაში. ევროპას თავისი ბიუროკრატია აქვს და ამას ასე ვთქვათ გაწერა სჭირდება და დროში საკმაოდ გაწელილია. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ევროკავშირის წარმომადგენლობა მაშინ საქართველოში გააკეთა განმარტება იმასთან დაკავშირებით, რომ ასე ვთქვათ ძალიან სწრაფად მოხდებოდა ამ თანხების გაწერა და მე მინდა თქვენი ყურადღება მივაქციო ერთ რამეს და ამით დავასრულებ და თუ თქვენი ინტერესი იქნება, მე შემდეგ ეტაპზე კიდევ ერთხელ დავაანონსებ და შეიძლება ცოტა სხვა რაკურსით შემოგთავაზოთ. პირველი ეს იქნებოდა ჯანდაცვის ორგანიზაციებისთვის დახმარების აღმოჩენა და მეორე სოციალურ-ეკონომიკური ვითარების განვითარებისთვის ხელშეწყობა. ანუ ის რომ ადამიანები დარჩნენ უმუშევრები, ის რომ ადამიანებს აღარ აქვთ შემოსავალი და ასე შემდეგ. აი ეს თაფულადი თანხა მიმართული უნდა ყოფილიყო სწორედაც რეგიონებში, ასე ვთქვათ, ახალი სამუშაო ადგილების შექმნისათვის, ახალი საწარმოების შექმნისათვის და იქნებოდა ეგრეთ წოდებული ლაგები, ანუ local action group, აი ესეთი ადგილობრივი მოქმედების ჯგუფები და ეხლაც ეს ჯგუფები კოორდინირებას უწევენ ჩვენს ქვეყანაში აი ამ თანხების მომართვას ქვეყანაში არსებული სოციალურ-ეკონომიკური, ასე ვთქვათ, ვითარების გაუმჯობესების თვალსაზრისით. ასე რომ ევროპა ჩვენთან არის, როდესაც ვამბობთ ევროპა და COVID-19 კიდევ ერთხელ გაუსვა მხას, რომ ევროპა არ შემოიფარგლება მხოლოდ ევროპული სახელმწიფოებით და ის აქტიურად უჭერს ხარს თავის, ასე ვთქვათ, მეზობლებს და შესაბამისად ჩვენ უკვე აღარ ვართ მისთვის მეზობელი, ჩვენ უფრო მეტიც ვართ, იმდენად რამდენადაც ვართ ასოცირების ეტაპზე ევროკავშირთან და ზოგადად ასოცირების შეთანხმების რაღაცა გარკვეული მუხლები ჩვენ გვავალდებულებს კიდევაც, ასე ვთქვათ, ევროპული რეგულაციების შესრულებას. და ერთი რამ მინდა ვთქვა დასასრულს და ამითი მე თუ კი მოსწავლეებს ექნება შეკითხვა ან აზრის გამოთქმის სურვილი ექნებათ, ასე ვთქვათ, დავასრულებ. ევროპამ ძალიან აქტიურად დაიწყო კულტურული, ასე ვთქვათ, ღონისძიებების ჩატარება და აი კულტურის, ასე ვთქვათ, გამოღვიძების თუ კულტურის, ასე ვთქვათ, სფეროს ხელახლა საზოგადოებასთან დაახლოების კუთხით მუშაობა და რატომ? იმიტომ რომ სოციოფსიქოლოგიური ფაქტორი, რომელიც აი ამ პერიოდში მკაფიოდ გამოიკვეთა, როგორც ევროპის, ასევე სხვა დანარჩენი მსოფლიოს მოსახლეობაში, ეს ფაქტორი უნდა ყოფილიყო რამდენადმე ძალიან კარგად მოგვარებული. იმიტომ რომ საზოგადოებამ შეძლოს ზუსტად დაინახოს, სად არის მისი ადგილი, სად არის მისი როლი და რა პირადი პასუხისგებლობა ეკისრება მას COVID-19-თან წინააღმდეგ ბრძოლაში და მე დიდი იმედი მაქვს, რომ თქვენ ყველას ეს პირადი პასუხისგებლობა გააზრებული გაქვთ და მე პირადად აი ჩვენი საზოგადოების, ასე ვთქვათ, აი ესეთ კეთილსინდისიერ დამოკიდებულებას აი ამ რეგულაციებთან მიმართებაში ერთგვარად აი ევროპული ფასეულობების და ევროპული პედანტიზმის თუ ევროპული დისციპლინირებულობის თუ არ ვიცი, აი ევროპული კანონმორჩილების, ასე ვთქვათ, იდეას მივაწერ. რა ვიცი, თუ მოვასწარი, ძალიან ბევრი დრო წაგართვით, ზუსტად 9 საათი კი ვისაუბრე. ბევრის თქმა მინდოდა კიდევ და თუ შეკითხვები გაქვთ და თუ გასაგები იყო თქვენთვის, რა ვიცი, სიამოვნებით მოგისმენთ. დიდი მადლობა. გასაგები იყო საინტერესო. კარგი, აი თქვენ რა უნდა გააკეთოთ ახალგაზრდებმა, მაშინ მე შეგეკითხებით თუ შეიძლება იმისათვის, რომ გახდეთ ნამდვილი ნამდვილი ევროპელები, იცით? ევროპა ევროპელობასაც ნიშნავს თავისი იდეით, თავისი შინაარსით და აი თქვენ რა უნდა გააკეთოთ თუნდაც COVID-19-ის პირობებში? ყველა სტანდარტი უნდა დავიცვათ კანონის ფარგლებში ალბათ. კანონის ფარგლებში და მე მეცად გეტყვით, ძალიან კარგად უნდა ისწავლოთ. და იცით რატომ? იმიტომ რომ აი ეს თქვენი ცოდნა ზოგადად მოახმაროთ აი ამ პრობლემების გადაწყვეტას. მით უმეტეს ამისი შესაძლებლობა არსებობს დღეს საქართველოშიც და ევროპაც ღია. ასოცირების შეთანხმებამ შესაძლებელი გახადა თქვენი სწავლა როგორც ევროპულ, ასე ვთქვათ, სკოლებში, ისე ევროპულ უნივერსიტეტებში და ბუნებრივია, რომ აი ეს იდეა, რომ თქვენ ზაობა გაქვთ იმისთვის, რომ ყველაფერი შეასრულოთ, ხო? ამას საფუძვლად უნდა დაედოს ამ შესრულებას მე თქვენი პროფესიონალიზმი სხვადასხვა მიმართულებით. თუ გაქვთ შეკითხვა კიდევ გიპას, მე მგონია რომ რაღაცა ვერ ამოვწურე, იმიტომ რომ სხვა რაღაცების თქვაც მინდოდა.
ხომ არ გვაქვს შეკითხვა ბავშვებო რამე? არა, ყველაფერი გასაგებია. დიდი მადლობა ბატონო გურანდა, დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო და აქტუალურ თემას შევეხეთ. და კიდევ შევხვდებით ალბათ, ხო? და კიდევ სხვადასხვა თემებზე ვისაუბრებთ. კი ბატონო, ჩვენ ძალიან საინტერესო სასკოლო პროექტი გვაქვს წამოწყებული. უბრალოდ სკოლებში ეს დისტანციურ სწავლებაზე ყოფნა ჯერჯერობით ხელს გვიშლის. მართალია ეს პროექტი ეთნიკური უმცირესობებისთვის არის განკუთვნილი, მაგრამ როდესაც დასრულდება პროექტი, შესაბამისად ჩვენ შეგვეძლება რომ სხვა სკოლებსაც გაუზიაროთ, მით უმეტეს წიგნი, რომელიც დაიწერება ევროპაზე და ევროპულ ფასეულობაზე, ეს არ იქნება ხელმისაწვდომი მხოლოდ პროექტის ფარგლებში ჩართულ სკოლებში, ეთნიკური უმცირესობით დასახლებულ რეგიონების სკოლებს გულისხმობ, არამედ ყველასთვის ხელმისაწვდომი იქნება და თქვენ თუ რამე დამატებით და გაინტერესებთ, რასაკვირველია, იქაც შეგიძლიათ რომ ნახოთ და სამომავლოდ რა ვიცი, თუ მშვიდობა იქნა და ჯანმრთელობა, ჩვენ სტუდენტებსაც გასტუმრებთ და ჩვენი სტუდენტები ძალიან საინტერესო სპიკერები არიან. არა ნაკლებ, თუ მეტი არა. მე ყოველთვის ვაფასებ ჩვენი სტუდენტების შესაძლებლობებს, ჩვენ მქონდა რამდენიმე გასვლა სხვადასხვა სკოლაში და აი შევეცდებით რომ თქვენამდეც რაღაცა ახალი მესიჯები მოვიტანოთ ევროპაში არსებული ვითარების და საქართველოსა და ევროპის ურთიერთობის შესახებ. დიდი მადლობა თქვენ რომ გამიძელით ნახევარის. მადლობა. მადლობა პირი. წარმატებას გისურვებთ. მადლობა თქვენ. მადლობა თქვენ. წარმატებას გისურვებთ. ნახვამდის. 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 ნახვამდის.